დაახლოებით 24-25 წლის უკან გამიჩნდა ამბიცია, რომ გავხდარიყავი ფერმერი. ვიცოდი, რომ ბიომეურნეობა იყო ერთ-ერთი წამყვანი, ასე ვთქვათ, მომავლის საქმე. Და საერთო ჯამში მივედი იქამდე, რომ გავწევრიანდი და აღმოჩნდი ნომერ პირველი სიით საქართველოში ბიოფერმერი. Და ჩემი მამა-პაპის სიყვარულმა მაიძულა, რომ დავრჩენილიყავი იქ, სადაც ჩემი წინათაობა ცხოვრობდა. Და მე გარკვეულწილად ვფლი ასე. Ადამიანი, სადაც არ უნდა ცხოვრობდეს, ის აუცილებლად უნდა ცხოვრობდეს იქ ღირსეულად. Ოჯახი შექმნა და უკვე დამოუკიდებლობა დავიწყე, ასე ვთქვათ, იმ დღიდან წავიდა საქმე ცუდად ჩემი ქვეყნის. Მოკლედ, იყო ომი და ამ ომმა გამოიწვია კავშირების ღვევა, ამ ომმა გამოიწვია ენერგიის, ენერგეტიკის კრიზისი, ასე ვთქვათ, და ფაქტიურად გაქრა შუქი ჩვენი ნათურებიდან და ჩვენი ოჯახებიდან. Პირველი, რაც გავაკეთე, ეს იყო მიკროჰესი და ეს ჩემი სახლთან არსებულ მდინარეზე, სხვათა შორის მამა-პაპის გაჭრილ არხზე, სადაც მდინარიდან შემოდიოდა სარწყავი წყალი, და მივიღე 1 კილოვატი ენერგია, რომელიც ჩემს ოჯახს და რამდენიმე ოჯახს, დაახლოებით 8 ოჯახს აკმაყოფილებდა განათებით, ასე ვთქვათ. და ეს იყო პირველი გაჭრა, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობისკენ, იმიტომ რომ მე ვიგრძენი დამოუკიდებლობის გემო. ეგ არის ჩვენი ქვეყნისთვის აუცილებელი პირობა, იმიტომ რომ დამოუკიდებლობა ქაღალდზე ან სადმე დაწერილი არ არსებობს. დამოუკიდებლობა ქვეყანას უნდა ჰქონდეს საკუთარი ენერგიით, საკუთარი რესურსებით, ასე ვთქვათ. Და როცა ჩვენ გვაქვს ენერგია, რომელიც ჩვენს ხეობაში იქნება, ასე ვთქვათ, ეს გარკვეულწილად ჩვენივე დამოუკიდებლობის ერთ-ერთი საფეხური იქნება. ბახვიჰესი, ჩვენ ვზრუნავთ ადამიანებზე, ბუნებასა და რეგიონის განვითარებაზე.